ახლა ჰაი ყველას ხალხო. რა მაცვია თავტანზე. რაღაცა ტრინგი ყოფილა, უნდა გადაიღო, რა გაცვია. ვის თანახარ, რატო ხარ, ვის გმართა ხარ, ვის ცოლთან ხარ. თუ ხარ რა მიზნით ხარ, რა ვიზაჟი აინტერესებს, მაგრამ მე არავისთან არა ვარ, გმართანა ვარ და რა მაცვია იმას გეტყვით. აი, ეს აბაჯია ვაკიკის. ისა. რა ფერი გადავიხადე გოგო? სათხესა 24 ლარი? თითქოს მაგდენი. ახლა ესა შვინის ხალხო, აი, აბა დააცკიდით. როგორ უხდება ჩემი კანის ფერს, ხო? ესა გამომიგზავნა იმან დედამ. ხო, დაბლა მაჩვია ისა შავი-შავალი. დაბლა მაჩვია შავი-შავალი. ფერზე მაჩვია ისა ბოტასი, იმასა იქ ქონდათ. ვაგზალზე ციგნებს ქონდათ ფასდაკლებით და გამომეკიდა მე გავიქეცი მთია დამიჭირა და მერე ვიყიდე, ხო? ხო და ისა. ცოტა მეჯვირა 17 დამიფასა. მე უთხარი თვალებში შემოვხედე და უკელდა მერე რო ალარად ვიყიდე, ხო? ხო, ესა მისვა კონტურკი, ესა რომიანა, ესა ტენი, ესა თმა ჩემია, არა მაქვს დაგრძელება. ხო, ესა ფჩხილები შილაკრი გავიკეთე და ისე გამიბუჩეს ხო ხალხო, აჰა ძირში მაქვს დაჭიმი ფჩხილები. კიდე კაი თითები დამივაყოლე. ესა ის არის, ვერცხლია. აღარ არის იაფი ხალხო, ვერცხლი და ვინ იყოს არაშვილი მეყოლება, არაშვილი შვილი ვაჯუგებ ხო? ბაი.